ქართლის ცხოვრება მოგვითხრობს, როგორ იყარეს წილი ქრისტეს მოწაფეებმა, ვინ რომელ ქვეყანაში წასულიყო სახარების საქადაგებლად და როგორ ხვდა წილად ღვთისმშობლს ივერიისად წოდებული ქართველთა ქვეყანა. ყოვლადწმინდა ქალწულს საქართველოში არ უქადაგია. უფლის კურთხევით აქ თავის ნაცვლად ანდრია პირველწოდებული გამოაგზავნა და შემწეთ ფიცარზე სასწაულებრივად აღბეჭდილი თავისი ხელთუქმნელი ხატი გამოატანა. შენი წილხდომილი ქვეყანა გაბწყინდება უკანასკნელ ჟამს და შენს ნაცვლად ეს ხატი მკვიდრობდეს მათთან უკუნისამდე, აღუთქვამს უფალი ყოვლადწმინდა ქალწულს. ღვთისმშობელი კი შემდეგი სიტყვებით აკურთხებს ანდრიას: ჩემგან შობილი უფლის მადლი და წყალობა იყოს შენი თანაშემწე, მეც თანაშემწე ვიქნები შენი ქადაგებისა და მარადიულად დავიფარავ ქვეყანას ჩემდა წილხდომითა. ეს დედა ხატი, რომელიც აწყურის ღვთისმშობლის სახელითაა ცნობილი, მოციქულ ანდრიასთან ერთად მოივლის საქართველოს და ამ ხატის მადლით მოიქცევიან პირველი ქრისტიანი ქართველები. ფაქტიურად ანდრია სამოციქულო ღვაწლი საქართველოში ყოვლადწმინდა ქალწულის ღვაწლია, რომელიც თვითონ ღვთისმშობლის სიტყვებით თანამდევი და თანაშემწეა ანდრიას ქადაგებისა. საუკუნეთა განმავლობაში გაგრძელდა ღვთისმშობლის შემწეობა საქართველოსადმი. მეოთხე საუკუნეში დედა ღვთისმშობელი წმინდა ნინოს ეცხადება, აკურთხებს საქართველოს განმანათლებლად და თავისი ხელით შექმნილ ვაზის ჯვარს გადასცემს, ბოროტსულებზე ძლევის ნიშნად. მე-6 საუკუნეში, როცა ფარნავაზიანთა მეფობა სრულდება და ცეცხლთაყვანისმცემელი სპარსელები განსაკუთრებით მძლავრობენ ქართლში, ასურეთიდან ღირსმამა იოანეს მოუწოდებს და პირადად გამოარჩევს მის მოწაფეთაგან 12 მათგანს საქართველოში სამოღვაწეოდ. ამ საკვირველ მამებს, როგორც მოციქულებს, ისე ეძლევათ ღვთისაგან უცხო ენაზე ამეტყველების მადლი. მცხეთაში შემოსვლისას ისინი მოულოდნელად ქართულ ენაზე ეგებებიან ქართლის კათოლიკოსს. საქართველოსთვის ეს მართლაც სამოციქულო ღვაწლის ახალი ძლიერი ტალღა იყო, ნინოს ღვაწლის განმაახლებელი და განმამტკიცებელი. შიო მღვიმელის ცხოვრებაში აღწერილია, როგორ მოივლიან ასურელი მამები წმინდა ნინოს ნამოღვაწარ ადგილებს და როგორი სიყვარულითა და სასოებით კოცნიან მის ნაკვალებს. მოგვიანებით ყოვლადწმინდა ღვთისმშობელიც უკვე ნინოსთან ერთად გამოეცხადება ზედანთის მთაზე დამკვიდრებულ ბერებს და მოუწოდებს სხვადასხვა ადგილებში განაგრძნონ მოღვაწეობა, რათა მთელ ქვეყანაში განეფინოს ღვთის მადლი. მე-10 საუკუნეში ათონის მთაზე ქართველთა ახლად დაარსებულ სავანეში სასიკვდილოდ დასნეულებულ მომავალ დიდ მოღვაწეს, მაშინ ჯერ კიდევ ყრმა ექვთიმე ათონელს გამოეცხადება ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი, განკურნავს და აკურთხებს საოცარი სიტყვებით: აც ქართულად ხსნილად უბნობდე. ვისაც ჰქონია შეხება ექვთიმესეულ თარგმანებთან, იცის, როგორი გამორჩეულია მისი ქართული და რა მნიშვნელობის საქმეა ათონელ მამათა წიგნობრული ღვაწლი საქართველოსთვის. დავუბრუნდეთ ქართლის ცხოვრებას. საქართველოს ღვთისმშობლისადმი წილხდომილობის თხრობა აქ ჩამატებულია მე-18 საუკუნეში ვახტანგ მე-6-ის კომისიის მიერ, მაგრამ ჩვენ ამის შესახებ გვაქვს საეკლესიო გარდამოცემაც, რომლის მიმართაც დღეს სამწუხაროდ არასწორი დამოკიდებულებაა. გარდამოცემა არც ლეგენდაა და არც მითი, რომ ეჭვი შევიტანოთ მის უტყურობაში. არაერთი მნიშვნელოვანი ფაქტი გვაქვს შემორჩენილი სწორედ გარდამოცემის წყალობით. მეწიც ხშირად წერილობითი წყაროები ამა თუ იმ საკითხის შესახებ მაშინ ჩნდებოდა, როცა კლებულობდა ცოდნა და აუცილებელი ხდებოდა ამა თუ იმ ცნობის წერილობით დაფიქსირება, რათა საბოლოოდ არ დაკარგულიყო. ამის მაგალითია თუნდაც გვიან შუა საუკუნეებში შექმნილი არაერთი წერილობითი ტრაქტატი ხატწერაზე, მინანქარზე. ამ დროს ცოდნის დიდი ნაწილი უკვე დაკარგულია, ხოლო როცა ქრისტიანული ხელოვნების ეს დარგები ყვაოდა ბიზანტიაში თუ საქართველოში, ჩაწერის საჭიროება არ არსებობდა. თაობიდან თაობაზე ბუნებრივად გარდაეცემოდა ცოდნა. ყველაზე ადრეული წერილობითი წყარო, სადაც მინიშნებულია ღვთისმშობლის განსაკუთრებული შემწეობაზე საქართველოს მიმართ, ვახტანგ გორგასლის ცხოვრებაა. წმინდა მეფე ვახტანგს ღვთისაგან საოცარი ხილვა მიეცა, სადაც მისი და საქართველოს მომავალი იყო ნაცნასწარმეტყველები. ამ ხილვაში წმინდა გრიგოლ ღვთისმეტყველი შეიწყნარებს ქართველთა მეფეს, დედაკაცისა ამისთვის სათნოსა, წმინდა ნინოზე მიუთითებს, რომელი მარიამის თანა მარადის იღწვის თქვენთვის. საქართველოს ღვთისმშობლისადმი წილხდომილობაზე მიუთითებს თავის ვინაქსარში წმინდა გიორგი მთაწმინდელიც მე-11 საუკუნეში. მე-12-მე-13 საუკუნიდან უკვე მრავალი წერილობითი წყარო გვხვდება ამ საკითხის შესახებ. ღვთისმშობლის წილხდომილობას ახსენებს წმინდა დემეტრე თავდადებული თავის ბოლო სიტყვაში დარბაზის წინაშე. ყველაზე ადრეული და უმნიშვნელოვანესი წყარო, სადაც პირდაპირაა საუბარი ღვთისმშობლისადმი წილხდომილობაზე, მე-9 საუკუნის მოღვაწის წმინდა ილარიონ ქართლის ცხოვრებაა, ბერძენი ავტორის ბერი ბასილის მიერ აღწერილი. ნაწარმოები დაიწერა ბიზანტიის კეისრის ბაცილი პირველის ბრძანებით, რადგან კეისარი მოწმე გახდა წმინდა ილარიონის ნაწილებთან აღსრულებული სასწაულებისა და დიდი სასოება გაუჩნდა ამ წმინდანის მიმართ.
წმინდა ილარიონ ქართველის ცხოვრება მე-11 საუკუნეებში ათონის ივერონის მონასტერში მოღვაწე წმინდა ექვთიმე მთაწმინდელისეული თარგმანითაა შემორჩენილი და ამის გამო ზოგიერთი მეცნიერი ეჭვის ქვეშ აყენებს ბერძნული დედნის არსებობას. საბედნიეროდ, ხელნაწერზე არსებობს თავად წმინდა ექვთიმე მთაწმინდელის მიერ მიწერილი ანდერძი, სადაც ვკითხულობთ, რომ წმინდა ექვთიმემ თარგმნა ეს წიგნი ბერძნულიდან ქართულად ბრძანებითა წმინდისა მამისა ჩემისა და იოანესითა და დაიწერა წმინდა ესე წიგნი მთასაწმინდასა ათონას, საყოფელსა წმინდისა ღვთისმშობელისათა და განსრულდა გლახაკისა ექვთიმეს მიერ. ამ ნაწარმოებში ყოვლადწმინდა ქალწული საღვთო ხილვაში უცხადებს ოლიმპოს მთის მონასტრის ბერძენ წინამძღვარს, რომ რომელნი მათ, ანუ ქართველებს არა შეიწყნარებენ, მტერ ჩემდა არიან, რამე თუ ჩემდა მონიჭებულ არს ძისა მიერ ჩემისა ნათესავი იგი, შეურყვნელად მართლმადიდებლობისა მათისა, ვინაიდან რწმენა სახელი ძისა ჩემისა და ნათელ იღეს. წილხვედროობა არ ნიშნავს წილისყრის შემთხვევითობას. წილისყრამ უნდა გამოაშკარავოს და გააცხადოს ღვთის ნება. ყოვლადწმინდა დედოფლის სიტყვებში დასახელებულია მიზეზი, თუ რატომ არის საქართველოს ღვთისმშობლის წილხვედრი, ჭეშმარიტი სარწმუნოების ერთგულების გამო. უფალი ყოველ ადამიანს დაბადებამდე იცნობს და ასევე იცნობს ყოველ ერს. იცის მისი შინაგანი პოტენცია, ბუნება. იცის, რომ ჭეშმარიტების ერთხელ შეცნობის შემდეგ ქართველები მას საუკუნეთა განმავლობაში აღარ უღალატებენ. საკუთარი სისხლის ფასად დაიცავენ. აკი ამასვე ამბობს წმინდა გიორგი მთაწმინდელი, ბიზანტიის კეისრის წინაშე, ვინაიდან ერთი ღმერთი გვიცნობიეს, არღარა ვარ გვიყოფიეს და არცა ოდეს წვალებასა მიდრეკილ არს ნათესავი ჩვენი. ღვთისმშობელს, რომელიც სახე სიმბოლოა ეკლესიისა, სწორედ ის ერი ერგო წილად, რომელიც უფლის კვართის მცველად გამოირჩია ღმერთმა. კვართის მცველობა კი, რადგან ქრისტეს კვართი ერთიანი განუყოფელი ეკლესიის სიმბოლოა, თავის თავში გულისხმობს ჭეშმარიტი სარწმუნოების მცველობას.